მოგესალმებით ამ ვიდეოს და მეშვიდე ნაწილი უკვე ძალიან მაგარი ნაწილი იქნება, იმიტომ რომ ჩელენჯში გამოგვიწვია ალექს ვილიამსმა თუ არ ვცდები. და რავი, დიდი მადლობა აქტიურობისთვის და დავალაიქოთ, ესე გავაგზავნოთ და ნახოთ ალბათ, რავი, სულ ცოტაც და უკვე დავიწყებთ უკვე იმ პერსონაჟით და გაძლიერდება ყველაფერი იქამდე, სტორი მოუდი და ეგა, ნახოთ ახლა როგორ განვითარდება მოვლენები. აუ, რა მაგარი ტიპი გაიჩნდა, არ ვიცი ეს ბულდოგი თუ ვიცი. ბულდოგ არენა, ну ეს ბულდოგი просто დისნეის პერსონაჟიდან არის, ну ძველი რა, ძალიან ძველი არის. მეცნო ეგრევე, აუ ძალიან ძველი დრო გამახსენდა. გონი ნაკლეიკებიც იყო ადრე ეს. ო, ის ჯეირანის რო თამაშობდა რამე, ეგ არა, უფრო ძველი. ხო, მოკლედ აღარ მინდა წარსული, ნახოთ რა იქნება. ასისტი ეგრევე. ჩავა ასისტეთ. ნახოთ, ну, ჩელენჯში გამოგვიწვია ალექს ვილიამსმა და აქ მივაფაროთ რა. ух, დაფარება რა მაგაც, აი ძალიან მოაქვს, ძალიან, აი ძალიან დიდი ადრენალინი, აი აქ დაფარება, პასი. ბევრი ფულა. ოპა, რა ჩვენება, ფოლი, იასნია, ფოლი, ერთს ვისვით, თუ არ ვცდები. მაგრამ ნერვიულობ ბულდოგებთან. ნახოთ აბა. ეგა, აბა. 1-1 ბატონო. 2-ც, მინდა 2. მინდა 2, აბა. ძალიან კაი, ბევრი, უფრო ბევრი. ნუ 10 პლუსი კაი იქნება, იმიტომ რომ ამ კაცით. ბიჭო, ძალიან მარტივად ხო უშვით არა? მიჩალიჩი ხო? ჩელენჯში უნდა წავაგოთ, უეჭველი. წავიდა, აბა, ჯუნიორ, ნიკოლოს ჯუნიორი. გოლი ამიტომე. ასისტი. შედი. უფ, შეგენაცვალე. ძალიან მაგრა ჩააგდო. 2 ასისტი, 2 ქულა, კი ბატონო. 100%-იანი მაგ. მიჯერჯერობი. ო, აკ. ეს ვანომერი ძალიან მაგარია და მარტივად ცდება ჩვენს გუნდელებს, ასე ვთქვათ. ბატონო და აქ არ დამაფაროთ. გაფიცებ 2 ქულა, კი ბატონო, 4. უკვე C პლუსი. ვის ვიჭერ ჩვენ? ამას ვიჭერ. ბუკერი. ანუ ვინც ცოტა ისეთი არის ყველას ჩვენ უწერ 9-2 არის. კაი გადასვლა არის, აუწიე ხელი. ბატონო. ნახე, მე დას. რაიმე რა ფურთიანო ვარდა, ბიჭო, რა ფურთიანო ვარდა. ნუ ძალიან ემოციებში ვარ. ყველა მემაძლეს პას, 9 ნომერი ჩემი ძმაკაცი არის, ალბათ ხედავთ ხო რა ხდება სტორი მოუჩი და სულ მემაძლეს პას, მაგარი გიგარია და შევეცდები რომ დავაგროვოთ ბევრი ხოლმე გამჭედა დაცვა და მოხსნები ბატონო, ძალიან კაი. 9 ნომერს მიცეთ. ანა კიდე მემოცებს. მე ვიყო არასორი, კიდე მემო. ხო გითხარით? მოგითხარით და არა, ბიჭო, არა. ძალიან გიგარი. იმ ბატი. მენა გამარაგებს პასები. ტორესი, ფერნანდო. შავი ტორესი, რა ბუთი ჩააგდო ბულდოგმა. ძალიან მაგარი ლოგო არის. ძველი არის. და ტომიდა ჯერ შეხედეთ, ტომიდა ჯერის ბულდოგი არ ვიცი, მაგრამ არის ძველი როა. და აქ რა ხდება? აქ რა ხდება? კარგი, აჰა, ასისტად ჩამიტვალა. აა, თუ არა, ну სწორი მოძრაობა. კი ბატონო. ნახოთ. გვინდა ქულები.
კარგად იხსნება, ეხა ვაკვირდები. ბუკერი ძალიან მოძრავი. ოფარი რა ნიკო. ოპა, ბრავო, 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 დაცვაში. ეხა ნახე კიდე მე მომცემს. აი აქედან მოიცა მართლა. უფ, кай სამიანი იყო, ბრავო, ბრავო. ეს აღნიშნო. 16-5. კაი გაქცევა. აა, მოდი აბა. ჯერჯერობით. უფ, ვერ დავაფარეთ და ნუ მაინც დამწვანო. მოდი რა ბლოკი დამეკარო. არა, არა, ასისტი არ მინდა, აქ ხა ბევრი ფულა გვინდა და ნუ აჰა გამაზა ამა. ბევრი ფულა გვინდა. აუ, არა, მეთქი ისროდი შენადო. გამაზა. აუ, ვერც აფარებს, ბიჭი, ნუ ცენტრი არის, ასტია, ტაიმაუტი აიღეს, ავიღეთ. ფასკებმა. და ალბათ დაგსვავს და მე დაახლოებით კი ბატონი დაგსვეს და მე მე წუთზე შემოგიშო. 2 წუთი დაგვასვენა რა. 21-13 ბატონი. ბიჭო, ეს რა მაგარი ტიპია. აუ, ეს ჩაიგდო. ეგრევე და მიათხარე რა. არა, ვერ წერს, არაუშავს, არაუშავს. 6 ქულა, კი ბატონო, ნუ VS-ი მოგემატა 2 ცენტი. 2 კაპიკი დაგერიცხა. ქაფული მოკლა. 2 კაპიკი ირიცხება რა. ო, ოქი ჩავარდა. ო, პასი მინდა სასტრაფოდ. არა, არა. ჰა. ჰა. ეგრე. აუ, აუ, ნიკოლოს. ოპა, შედი, კი ბატონო, კი ბატონო. არა, არა, არ გეგმართლა. ნუ არაუშავ. აუ, მინდა რა. 10-ს რო ჩავაგდოთ, ნორმალურია, დააფარე. ვაიმე რა, ცოტა და კარგი გადასვლა, კარგი გადასვლა. ბრავო. აქ ეხლა ბლოკი მინდა სასტრაფოდ, კი ბატონო. და ა, ვაიმე, რამდენი ამ სამი ამოვარდა, ხო? 2 სამფულიანი, 1 საშუალო ამომივიდა. Куды? Куке, моди я. А, вимедия шуваши армисен пас. Бичо, ра. А, вицоди. Ага, да, гуяна. Николас Мачал. О, Мак, Мак Семтховаши шейлеба, ро. Га, га, выцвала, адгилет, да. Иди, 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 боунде, боунде, боунде. Ага, ассисти, да, магистер. ვახშენ გენაცვალე, რა მაგარი ჩააგდო, ბრავო. 10 ნომერი ავიცხრია. 25-16, ნუ 1 წუთი დარჩა შეიძლება აქ 2 პერიოდია. გვინდა, გვინდა დაახლოებით 1 6 ქულა. აუ, მეთქი, არა, არა. დაწყში, кай თამაში. ნუ ჩვენი არის მუთი. აა, ქულა გვინდა, ქულა გვინდა. 100%-იანი. და არა. უფ, თულია, თულია 60 ოვეროლიანი. აა, კაცი ჩაგდება, აი იმენა გამიჩავიჩა რა, იმენა გამიჩავიჩა. ამ სკიპმა, თორე გაძლიერებული თვითამაშებით აქ და წარმოგენა არ მაქვს, რამდენ ქულას დავაგროვებ. მაგრამ არაუშავს, მოვა, მოვა იბოც. თავარია ეს, ალბათ შემდეგი ამის შემდეგ ნაწილში უკვე მორჩება, ალბათ. Ну, არ უბრალოდ არ ვიცი. Са, უკვე მეშვიდე ნაწილი არის. Რა ვიცი. აი, კოლეჯში ვარ. გონია რომ თელი სეზონი, აჰ, ну, ვარდება, ну, ვარდება, ვარდება, ძანც. ალბათ ჩელენჯი წავაგე. აბა, ეს მივახტი ეგრევე. 5 ქულა. სამიანები უნდა გავრისკო, სხვა გზა არა. ო, ეს იმას მიგვითითებს, რომ გააძლიერე ნიკოლოს კაცი. ცუდია, ცუდია, ცუდი, არაუშავს, არაუშავს ეგ არა. მოდი ბლოკი მაინც დავიკონ, მოდი. მოდი, აქ, აქ. აი.
ale იმ თვალია და ორიანი ჩააგდო რა ვიცი. მოკლედ რა ნურთულია ხა ამ კაცი თამაში. Ну თავარია რომ story modes გაუწდეთ და ერთხელ რა. Ну ჯერჯერობი. Кай შესლებით უნდა ვიჩალჯი სხვა გზა რა. დავიწყეთ რა. Саджи даирала уже. Мишвиде. Опа, браво. А, мом. Мецхе номер. Чемоцмао. End one. Эсэти выгблоба. А вот. Потом шеушал. И ботон. Чаплиус, пичу. А, если мы, а, ну, идти, а, ну, челленджи გამოდივართ და მიათხარე რა. Ибатоно. Гуакула. 4 არ ჩავარდნენ. კაი, 3 არ ჩავარდნენ, იმენა ამოვარდა. კალათიდან ბურთი. ოუ, რა მოძრაობა გამიკეთე, იმენა გავყევი, ბრავო. 8 ნომერი ეს. ბულდოგის ძალიან გიჟია. ოუ, კაი ჩააგდო. 27-24 საგანგაშოა 2 ქულა. ნახოთ აბა. კიდე მინდა, აი 3 ქული, 1 3 ქულიანი, 1 3 ქულიანი. და ჩვენი ბედის დედაც ვატირე. ეს რა? ვაიმე! არადა ვაფარებდი, ბიჭო. ძალიან მაგარია დაფარება. დაფარებას რო ადრენალინი აქვს. აჰა, ასისტია. მიდი. ეგრე რა, easy peasy, 8 ასისტი. ბატონო, ბეზეც ავალთ მავე. ფოლი ავიღო, არ მინდა ფოლი და ო რა დააფარა, ბრაო. არა, ვე, ძმაკაც. ოჰო, ძმაკაცმა რა кай ჩააგდო, ბრაო. 32-27 საკაიფოდ ყველაფერი. აჰ, ვერ წავართი. უბა, ამოვარდა. ეს кай მოძრაობა იყო. ბრავო, 10 ქულა კი ბატონო, ძალიან кай, B მინუსი იდეალურია, BA. კარგად თამაშო. ეს რა, აჰა, ტაიმაუტი აიღეს ბულდოგებმა, იმიტომ რომ საკაიფოდ წინ ვართ 7 ქულით და რა ვიდა, ახლავით 15 ქულა кай იქნება, 10 ქულაც кайია, ну, ნორმალურია რა, ცუდი არა, თუ არ მორჩა, არა, არ მორჩა. ნახოთ აბა ბუკერი რა სიზავს. ოპა. აუცი. кайა, ქულა მინდა, ჩელენჯია, ჩელენჯს ვაგებ. ბლოკი, სასწრაფო. იბოტი. ეე, აუ, არა, ძმა უვარდება, ძალიან პიზდეცი პერსონაჟია, ძალიან. ხო, ну, ასისტი 5. 5 ასისტი და 2 მაქს გავიფორმეთ. რა თქმა უნდა, ქულა რა. აფინდა ქულა შეა. აუ რა, ას მოძრა. ოპს. მიასვარტე რა. აა, ეჩა. ჰა, პას. Пас. 12 დააწერე. ტაბლოზე 12 დაიწერს. არა, ბიჭო, მარცხენა ხელი ისო. აი, ისე ვერ აგებ. მიაფარე, მიასვარტე. ო, 42-29. კაი ტემპი არის. ოპა, შესვლა იდეალური, მიდი. ეგ არის. შემდეგი მოცვალე. აა, აი წინ დავჭერ.
Pas. О, ერთი ფულით ვიგებთ, მაგრამ ძალიან ცუდი. ანუ ძალიან რთულია წელს რა დასვაში, ანუ ვერ იქცევა, ეგ კაცი ნახე, მიწებებულია რა. ჰა. ეგა, ენდვან, აბა რა, 12 ქულა, დაიძაბა. ბუკერ შეარასოა, მოდი რა. ვაპრესინგები ერთი კაცი. ოფოლ, არა ბიჭო, ამას ვერ წავალ. სამი ქულა, ბატონო. 12 ქულა უკვე კაია, რა ვიცი, არ უნდა გაატრაკოს იმ. ალბათ ჩელენჯი მოგებულია, მოვიგეთ. ბიჭო, დამინახე. აი, აბარა. 14 ქულა, 5 ასისტი, ბრავო. კაია, კარხასიაძია ჯუნიორი. იმ ყოველის ახლა. აუ ეს ბუკერი ბიჭო. ძალიან გიჟი მოძრაობები. მიასვარკი რა. ავედი. კოღო ტრადიციულად ვერმოკალი. ძალიან ბევრი კოღო არის აღოთ მართ. ხუმრობის გარეშე იქ მიხუნდა კიდე Facebook-ს. Facebook-ზე უნდა იწერე მეთქი. რამე ჭამს თუ არა კოღოს. ბოლომდე რა. აუ ვაიღალა. განძრება და რა კარგი იყო. არა უშავს. Ну я садат Йокичма დააგროვა 15 ქულა Лейкерსთან. ორი სერია 2-1-ზე და მესამე Лейкерსმა მოიგო, იქაც ახლა ნიკოლოზი. ან გაძლიერებული არა. ნახოთ, ეხლა რა იქნება? მორჩა? თუ კიდე მაქვს დრო? კიდე გვაქვს ორი. აქ შეიძლება ორმა თუბზეც ვიფიქროთ, მაგრამ უნდა შევიდე. კობი! არა, კობი. მაჯა ეტკინა რა ის. ეგრევე აუწე, მოხსნა. ოკეი, არა უშავს, გამიიტანა. ო! ну пасити батоно ва каргат моутехи кац нахет хо да вигар цавида бичо ра разма 6 а 4 ну ара ехал цути да 35 цами ари да а ормагзе вейра ра о ехал схвасу ормизе цавиди о кайка а ваги бичо ваги ვაგე შედი ფუ ჩამპული რატო ბიჭო ხოლი არ არის აა ჩვენ ფუკი არი აი ბიჭო აცასულა ლონი გამაგიო ბიჭო გამაგიო აა მიასვათი. ბრავო. წავიდო 14 ქულა. ძალიან მაგარია ამ პერსონაჟით. ვიდი. ბოლომდე შენგენაცვალე ხოლმე, აბარა, 15 ქულა ვაფშქონა. ო, შენ. ვერაჩერებენ ნიკოლოს. აა, შეშვები ამას ახ მიუხედავთ. ფაქტია. შეშვები. არ, კარგი, ბიჭო, მიჩავი ალექს უილიამს. თარსავ ხოში. ვარას ანგარიშიც ნახე. ნუ ხოლებს იგი რა ხეხა. წავაგეთ ხო ბულოგებთ. ბატონო, კიდე ფოლი სუფოლები იქნება, იმიტომ რომ ჩარმიც აიღებენ. ო სამიანი. აი 9 ნომერი, გაუში სამიანი, აბარა 43-50. იყოს 14 ქულა თავარი არ წავაგე. თავარი არ წავ, ნუ ხოლი ისე. გამაზოს. და გამასო, არა, ჩავაგდო. კიდე ერთი. იგი, ბატონო, ეხა 9 ნომერს ვიძებ. ჩემი ბრატი, ე მაგრათ აგდებს. 9 ნომერი. აბა შენიც. ნუ შეცვლას აკეთებს ენგვანი, არა. ოპა! ვახშენ არ ავი, ვეჩა. დაიძაბა. აა ეს
მენა ტეიკოვერი აქვს ჩაქრული, გაცეცხლებულია. ალბათ წავაგეთ 26 წამში, ხა შვიდი ქულა ისე თუმა. აბა, ძმაკაც. აჰა, ძმაკაც. აბა შენიც. დაუშ, შენგენაცვალე, აბა რა. ო, აქ ფოლი. აი. არა, ვერ იყო ხოლმე. აი. არა, აქ სასწაული უნდა იყოს. 14 ქულა, 8 ასისტი თემა. Ну, 2 დაგაკლდა და 2. Ну, ეხა ну, არა, ვეღარ მოვასწრებ. ეხა 2 შეტევა არანგენია. მიტოა კალად ძალიან საინტერესო წამებში შეიძლება გადაწყვიტო მოგება ძმაკაცს ადარი ძმაკაც ერთი ასისტი აჰა ძმაკაც აბა შენიც მიდი ბიჭო ხوار ხადაო აუ ერთიც და მეგობრებო ეს რაშ ვიცავთ თვითო სამი არ არსებობს არა აუ ჩავა რომერ ჩაეგდო სამ წამში მოასწრებით რა. და ოღონდ მოყალი, აღარა ვერი მაინც ვერ მოყალი. 4 ქულა და ჩააგდო. ეხა ნახე სამ წამში. ისრულა. რო ჩაეგდო ორმაგ დუბს შევასრულებდით რა. არაუშავს ნუ წავაგეთ აქ ეხლა სხვა დატვირთვა იყო. აქ იყო ჩელენჯი, არ ვიცი ხო. 14 ქულა დავაგროვეთ. ასისტი 8, რა ვინახოთ ხო. აჰა, როგორ ჩამოგვარდეს ხელი. ძალიან მაგარი ეს ხანონები სასწაულებს შვება. ნუ 14 ქულა ერთი მოხსნა. და 9 ასისტი და ბეჯი, აბა რა, ფინიშის ბეჯი, კიდე 2 ბეჯი, რომელიც იმ პერსონაჟს გაუძლიერებთ. ძალიან კაი. მომწონს. და ეხა რა როგორ გამიტარდება მოგემები, ეგ მაინტერესებს მე, ინტერესი რა ხდება. ეს გავიტო. ხო, აი აქ მაინტერესებს. ჩიკაგო ბულსი. Ну, этмо. Вот оно. Эха, რა მოხდება, მაინტერესებს, ავიდა და Алекс Уильямс. Зреули ეს Алекс. Кай, წავედით, რა ხდება ეხა? ჰა, აბა რა ხდება ჩელენჯში? კარგი ჩელენჯი იყო, რომ ბევრი ქულები უნდა დააგრო რა და რავი 14 ქულა ცოტა არა. 8 ასისტი ничего. Late second round. ვახდება აბა. ნუ ეს მეორე, ხო? აჰა, გასაგებია. ხო, ალექსანდრ გვიქრა ორ თამაში, ბატონო. Florida Getros Arena, Geto, Geto Square. აუ, ნუნა. მიან ზვიანგებთან გავიჩით, ზვიანგებს უნდა მოვიდე. ო, Florida, და მიანგი, ძმაკაცები არა. აუ, საშუალო. ძალიან რთული ამ პერსონაჟი. აი. მაგრამ არა უშავს. ეგეთი რაღაცა რა ვიცი ხო, ნუ ეხლა My Park-ის მოყვარულებისთვის ბაზარია რა, ძალიან კაი skips მისცემდა ეგრევე იქ ჩითები. აი. ნუ ფაქსო კაია. ჩვენი არის ბურთი იდიოტები, ნუ. ხუთი წამი ლონდონის, ანუ შიგნით იმენ. ასი რა, ოპა, ჩააგდო. ეს 9 ნომერი არის სასწაულიც, მო. რო ამოვტენოთ. ოპა, დააკვირდით ეგრევე ბაგი. გააკეთე მძღოლით. პაიმერი. ხო, ამის მერე განვითარდება მოვლენები, იმიტომ რომ მეორე თამაშია და ჩელენჯი მთავრდება. რა შეიძლება ბევრი ბურთები უნდა ჩავყაროთ, მე ავიწევი წინ, ვიცოდი, ხდები ხოლმე. აი 9 ნომერი.
Опа! Аба, ра, супер ассисти, супер шесло, браво. Браво, ძალიან მაგარი იყო. Ну, არ მინდა რომ დიდი ვიდეო გამოვიდეს, იმიტომ რომ წინა თითქმის 1 საათი და 1 საათი ბევრი არის. ყველაზე იდეალური არის 35, ჰაჰა, 45 წუთი. Упсе. Ну, 45-ის ბევრი არის. აი ეს матчი მე როგორ განვითარდება სიუჟეტი და ეგარი და უკვე შემდეგი ნაწილი. ხო, ანუ ჩემი აზრით, რა ვიცი, ძალიან დიდი არის გზა დრაფტამდე. და ეს ანიანი არის, არა ბიჭო, ვერ აგდებს რა. ძალიან. დაფა, ყამიც, ობა რა. უუ, სუფთა. სუფთა დაფარება, მეგობრო. სუფთა, მო პასი მომე რა. ჩელენჯი, ბრატ, ეგა. არ არსებობს. არ არსებობს. ხო, დღეს დავატრიალებთ Daily Spins ბორბალს, ასე რომ, ну, ისინიც ხო ნახეთ, სანამ ვიდეო იქნებოდა. არა, მომე პასი რა, ჩელენჯია, ბრატ, არ მაინტერესებს ახლა შენ. ძმაკაც. შედი რა, პასი არ მინდა, შედი. აი, შერესფარი. ფოლი არის კი ბატონო. აი, ვერ ვიგებთ რა თავი გაქვს. ცუდია. ვაპრესინგებ. და არა. ხო. გვერდზე ფეხბურთი გაქვს ჩემებს ჩართული და ალბათ გესმით არ შეემჩნიოთ ორი დაფარება, არ გამაგიჟო პასი. კი ბატონო, დაფარება იყო ასისტი? აა, ორი ასისტი. ორი ასისტია. ბიჭო, არ ქულები მინდა რა. ოჰო, ფოლი ავიღეთ. ფოლი ავიღეთ. ტაიმაუტ. აა, დამსვეს. ნუ, ორ წუთში გამოგიყვანე ეს თუ? აუ, 8 იყო, არა, 5 წუთში. ნუ, არ ვიცი, არ დამიხედა შეიძლება დაწერო. ან შეიძლება არ დაწერო. წავიდა 25-18 ვიგებ. ეგრევე. ა პასი. ბატონო, ასისტი. ა ასისტი არ ვერ გავექცევი და სამი ასისტი. აი. ვინმე ჭრიდი და წა. აი, ზვიანგებთან აწავალე. # ზვიანი შეგვიძლია. აუ, ეს ჩემი კაცია რა და ის უკანდი არის. ბატონო. ეი, ძმაკაცისთვის მინდოდა პასი. მომე. ფუტბოლ მუვერმე. ოკეი. ო, წინ ატოანო. დაფარე, ნიკო. ნუ ის კაი იყო, მაგრამ იქ მეორე მაჯი. არა, ფულა მინდა რა, ჩელენჯს ვაგებ. არა, აუ, ფოლი, ვაფშე, კატასტროფული ფოლი. აა, ორი ფოლი. არა, უშურს. არი. აი, ბიჭო, დევინა, თუკეი. ვაქჩიც თო. მინა ვერა. ვერც ჩააგდებს. არც უნდა მიკვირდეს, იმიტომ 60 აქვს გეიტინგი. აი, ხა შეიძლება ჩააგდება. მაინც. ჰეი. აუ, არა, წმე. მიდი გამოუშ. ჩელენჯია. აუ, კეთილა.
აი აი ნაი ციტილა რა, ციტილა ნიკოლაზი რა, ამ პერსონაჟთან არი. არა, ნუ მეორე ხე. ჯო? აა, ასისტი. აა, ასისტი. არა, მეორე ხელი ავიჭერით რა. ნუ რთულია ახლა პერსონალთან. ახლა იმას მისცემს პას და ეგრე ალეოპს გააკეთებს და გადაგვატენის თავზე. ნუ აქ. მიდი. ეი, ცენტრი. გადადიტო. ვაპირდებოდი და არ გადავედი. მომენა პასი, იგრე. ბოდი ბლოკი, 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 ბლოკი. აა, კაი ასისტია ბატონო, ასისტი. ასისტების მამა ვარ, საშუალო არ ვიცი 6 7 8 8 ასისტი ალბათ. ნუ წინა 9 იყო, 1 და 2 მაგიდობლი იქნება. არ ვაკ მაგარი ჩელენჯია. ვერა რა, ისევ გავრისკე ფოლზე მივდივი, მესამე ფოლი იქნებოდა. უუ, რამია ფარა ბრა. აა, დაგხვდეს, იმიტომ რომ აა, მეორე დაიწყო უკვე. Аллилуйя. Окей, цавит там. Ой, მე კიდე ფოლზე ვითამაშებ. რა ვქნა, სუფთად მინდა რომ წავა. წავით. Пас. Цмакац. Ара, цмакац დააბური. აი, ეგა, აბარა. აბავა იყო. ოხრა პიზდეცი, ბიჭო. ამ პერსონაჟი. ო არც მეც აძლიერე. ეს რა ხშირად გამომის, მაგრამ მინდა რომ ჩემი გულის ტკივილი გაგიზიარო. ძმაკაც აბა წავიდა სამი. ან ფოლი, ბატონო, ან ფოლი. ნუ ფოლი. ნუ ის ვის ახლა. სტორცნა არის, ნუ ვიგებ. წავიდე უკან. ყველაზე მოძრავს ვიჭერ ხოლმე სულ. მე ხა იესნა ცენტს. მე არ ავიყვა, ნუ სამ ნომერს. ჩვენ სამი ნომერი ვართ. ოღონდ დვიჟენია შეეს. კარჩ შესვლებით თუ შევალთ 2-3-ას ვერ აქვს. ნუ აგდებს ისიც რა. ჩაგდო. მაგაც. არი, სტეფ კარი? არა, ბიჭო, აჰა, ნუ აც არიელი ვიყავი, ეგეც ვერჩავა. აი აქ იყო კაცე, ანუ რომელსაც ბურთი მოქონდა, იმაზე იყო ის არის, რომ ეგ დაიჭირეო, რა. აჰა, ბაც მაგაც, ჩაასისტე. აა, ვარა, მომ, პას. აა, მომი. დე, პას. აი, ბოკი, აია. საშუალო? აბარა. იდეალო. აია. შიგი წუთი დაჩი. ნუ არ ვიცი, რავი, აი აქ 10 ავედი, ჩათვალე რომ ჩელენჯი მოგებულია. აი ხა იმას ვაკვირდები და ის მოძრაობს. აკეთ მისცემს პას, არ მისცემს, გამჭედა, 3-ზე ავიდა, უწია რა მომტეხა. ვაუ, შეასრულა. პასი ძმაკაც. აი. ო, არა, რატომ იმეც? ნუ, დამახსოვრებული იყო. ეი, ჩამიდ. ოშენ გენაცვალე, ბრაო. კაი ასისტი, ჩაიჯიბა იმან მე. 2 ქულა, 6 ქულა უკვე რავი რა. შეიძლება. მინდა, სამიანს ვერ ვისკავ რა. გიმი. კამ. პას,
Ас! Смакат! А я блоки, брат. Блоки, блоки. Блоки, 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 блоки. Арбиха. Сашуало. Вот если их трогали. А, чалу здесь. Где? Блоки. Сашуало. Абара. Ай. Ади, бичу, ади, ра прессинги, бичу. Ха? А, таймаути, ай, во. Алигаторс, кат... Ану, алигатори, ара. Каторс, каторсеби, ари. Let's go, Husky. Ого, арчдеба. О, аяк, мерей... Ау, чемикаци, чават, вей. Breakdown with the defenses. Блоки? Где? Блоки, блоки, блоки. Ари. Ари. Ари, ари. Ну, ари. Ай, все, ари. Ори кулами, да, да, атиц ауара. Атиц ауара. Ой, пичу. Сацау, сацау, да, пичу, ауци, кай, пас, пас, так, так, смакац. Эга, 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 фолицвинда, атикула, цанкай, идеалу, ну, цинази, тотхмет иго. Ну, ха, хутикула, хуцучи, ратона цара, ну, туарда. Ади, ади, пичу, ади, сайса, рато, рато, чебе. Ака из гамазов смецинцава, ясния, ванга, ну чаак, да, ничего. Миди, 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 боломди, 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 боломди. Пас! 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 Блоки, блоки. Эга, самияны! Арра, шени дейдац. Аргия, чарде, шенки, а, у меня карусель, я с мастером внутри, я лучше это... Звича, у меня антикран. О, да, вы киде винда, да. Ну, без его, как сказать, я судья. У меня телевизор шурши, ладно, если это так забыл, если это не ходили, да. Аба, аба, блоки. Исе вирац, но оди. Сайда ми. И, ис, ис, ра. Ана ират ис. Ис, ра. Мадлоба, мадлоба, гаму церест вис. Но ес хмалбат не гесмат. Ицит стриме бида. Кетино сау тисо. Ис, ра, рас рола, вообще. Азия, да. Истана. Ууу, браво, браво, джиджи. Кай чао. Кай моди кулек зира. Моди? Ара пасам, цим моди кулекса. Ара, ара. Гвамния, убру, калабрию гвамния. Верисус. Слыхал, пикроп, сад там де, как дзел деба стори мол, сад там де. Сам интерес. Чем я вараудит, албат, чем дек нацелши, у кое морче, бас тори ноуди, я, нахуй. Там все издам морча, а, а не цут да пча. Ори цут, ори цут, и, ну, все так будет выигрет. Та пары бам, да, и саса. Ваймер, а то, а, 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 цау, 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 пас, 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 пас. Ягуас пас, ягуас пас, ягуас пас. Абара, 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 миятхара, абара.
Ağır, ağırmaz ya. Ayın driz de davat ediyor. O skipsi damage ile geldi de igreve moyuçma. Ara uçuruz. Tam söz? Aa, ara. Ну, эти цуты дальше. Ну, да, орик вот, да, да. Запилился я. Опа! Ай, ай, рассад с гейм ара. Не унудаем. Хорива, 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 фоли. Ничего. Ничего. О, орис рова. Ничего, орида нори, абара. И челленджи могу. На, бро, на. На. Катай хараб. Аси. А, ну и все, ах ты. Опа, миди, миди, миди. Их не балкрит. Не вису. А, ар вису. Ну мы, чем... Исус, хо, эхай Исус. Ай, самый злой тот алмазный кухнятый тема. Миди гамазы, да? Мере мохсен, мере улькан давим груны сами ему чалов. Там фантастика гаичит. Эх, если алкан фоц алак, ара моге були. Ау, а. Ау, карго. Ше учал, эхели у нам уса уико, абара, абара. Айха фоц айрбен, фоц айрбен, моме, паси, паси, паси. Фол, фоли айр. Николас, Николас! Васи, пичо! Ваче, то... Э, лагерхил. Цан убия, да, цан, да. Верца шуосал, верца, цан, туя, персонаж. Ese tu çalı bu. Megma intersif çe. Sıvus alınır ya. Çenen çi havi marcuk tu var. Totkmeti kula. Tormeti ara tetme. Eha tu mingal ahti de gayik vanzi. Movidi. Ye. Vahu teha rogur gamli tarde ba. Siujet. Ну, раме беджеби гамовида. Ара. Финишингис. Ай, шутингис цамоу, албат. Хо, ну шутингис ар екнеба, имитор. Ртули як. Ну, коини мокца. Хо, ар да гавицкет. Дава лайкот. Кавазиарот да. Чвенс мегловерс утхат, ро меоре контенти. Опа, айс вина. Кавалиерси да Орландо. Аха, Орландо даимата. Цанк, ай. Сашуало шуа раунд. Уильямси, Junior, this has been a nice stretch for you and the team. Great wins. And what you've been doing out there personally is comparable to players like Zion and Anthony Davis. You've been a monster every time you touch the ball. Thanks, Alex. I'm humbled to be mentioned in the same sentence as those guys. But honestly, I'm just trying to be myself out there. Those two are in a league of their own. What would you say have been the keys to success for the team? Is it longer hours in the gym, extra time in the film room? It's been a combination, really. We've been putting in the extra work, and it's allowed us to stay confident and free. And I've gotten a lot of clean looks out there, and that's mostly because of them. Like Kareem said, one man can be a crucial ingredient to a team, but one man cannot make a team. Hmm. It's an amazing quote, and well said. We love players who know their history. Thanks so much for your time, Junior. You're well on your way to becoming one of the top players in the history. Congrats. Thanks, Alex. Well played. Does that mean you're going to ease up now? Oh, no. No, no, it's been two games? There's a lot of story left to write.
like a whole novel. Thanks, Alex. You're welcome. Wach. Trafstoki moguimata jak ganata nuais Archans tanzochebuli Nikolozits. Wach. You're getting ghosted. Yo, I'm not getting ghosted. She's on the road. Then you on the road too. Alright, how many days since she texted you last? Exactly. Delete her number and free your mind. We got a big game coming up and you don't need this eating you up. Really? I do fine, my gangs. See? It ain't her. Nope. It ain't. Keep the challenge, yeah. Арче ვერ გავიმარჯვეთ. Და გატეხილში იყო ნიკოლოზი და კიდე ჩელენჯი შემოგთავაზეს თუ აღწდები. 34-ე ვართ, ხედავთ უკვე დრაფტის. ნენელა წინ მივიწევ, წინაზე 52-ე ვიყავი. საინტერესოა. Early second round. Су ცოტაც, ну ხედავთ ხო, აი აქეთ ნენელა ზევითადის late იყო, საშუალო იყო და ეხა early second round-ი, მერე იქნება late first round-ი, მერე solid first round-ი, ასე რომ ნენელა წინ მივიწევთ და ალბათ უკვე ხო, ეხა წავედით, ну ეს მერე გაგრძელდება, ანუ ეხა დავატრიალოთ. დავატრიალოთ ეხლა ბორბალი იმ პერსონაჟით, რითაც სამომავლოდ ვითამაშებთ. საინტერესო იყო. Ну, санцохар цаваге челленджи და კიდევ ერთი челленджи იქნება. Ну, როგორც მე გავიგე. Ну, интро страп-страпат субтитрები. Ну, დაილოცოს ეს, დაილოცოს 91-იანი. 91-იანი იმენა თემა არის. Ра მოგვივა ეხლა. Ну, ეს კაია ბორბლების თემა რა. ასოლებს. Ну, ისე დიდი გამოვიდა ვიდეო დაახლოებით 50-წუთიანი, მაგრამ რა ვიცი, მაღაზი ნაკლები ცოტა ისეთია რა. ესე იგი, ხო, აქ ბეჯებიც გვექნება დიდი ალბათობით, აქ ხედავთ ხო? Ну, იქ ნიკოლოზმა მოიპოვა და აქ მე აქ უკვე იწება თემები. გაიწავედით. წამე ხომ თავარი ბორბალი გავხსნათ. დავატრიალოთ. რა იმედია, კაი რამე ამოა. Ну, შემდეგ მე Майпаркზეს ვითამაშებთ. Ну, ყველაფერი იქნება რა. აქ უკვე ვართ აწყფოში. მომავალში. და მერე ისე ვაკედან გავაგრძელებთ. Ну, ეს ჩანთა ძალიან ძებსკობა. Შევედით, აბა, რამე კაი მინდა რა. ხო, რაღაც სვეგის და იმის ზმანები მოვიგეთ და ეგ ვერ გავიგე, სად უნდა ვიყიდე. ხო, ვინც ისი დაწერეთ რა. ანუ მაღაზიაში შევედი, მაგრამ უფასო არ იყო. Ну, ეგ ცუდია რა. ხო, იქ X-ი გამოჩდი რა. აა, აქაც არის? Моди я бак დავატრიალოთ. აქ არ მიცდი რა არასდროს. Мара, ай აქ მინდა. Цац. Э. Иди, пичо. Икси rato ара. О, ეს არ მევასება ხომ ეს ბაგები რა. Ага, Xია, კი ბატონო. X ხო არის X? Unlucky-ა, ეგ კაცი გაჩდა ეგრევეჩ. ბიჭო,
დამსვით, ჩამსვით. ძალიან, ძალიან გადაობა. ძალიან გადაობა, ძალიან, ძალიან, ძალიან. ბაგი. ბაგი რა. 2 საათიანია ვიდეო. ახსო, ჰალელუია. აბა, რას მოიგებენ ბიჭები, ნახოთ. გოლდენი გაწიეთ თო. გოლდენი წელს გაწიეთ. ნუ ბაქსის გაწიეთ. ანუ სვეკში, სვაკ სვეკში. მოიგო რაღაცა ზმანი. მეც ჩვენც მოვიგეთ ხო, ნახეთ ბორბალში. მივედი მაღაზიაში, არაფერი არ იყო. ანუ ნული უნდა იყოს რა, თანხას არ ვიხდი და იქიდან გვაძლევენ თუ არ ვსდები. ვინც იცით ეგ დაწერეთ აბა. ხო მასე არის. მე მასე ვიცი რა. ну хедо 11 ერთი დამატრიალები მე თუ გინდა ონლაინიდან გამაგდე თუ გინდა რავი პანჩური ამოარტყი იმ 61-იანს იმ პერსონაჟს ამას არ ეს кай რა ხდება ჩემ მა 500 კოინსი წავიდა ძლივს ალილუია წავიდა ძრიალ ტრიალი რამე кай ბილბორდი ბილბორდი მოვა მოვა 9 დღე დარჩა თუ არა 2 კვირა დარჩა 2 კვირაში დიდი სტრიმები იქნება და კოინი კოინი გეთროიდი არ მინდა კოინი 1250 აბარა ბრაო თანხა გვაქვს 13000 თანხა გვაქვს 13000 და აი ეს პერსონაჟი გაძლიერდება ხედავთ აქ აი აქ ნახე აი ამ კაც უკვე სროლები ნახე აი ესე რო აუწევთ უფ კანფეტ კანფეტ მოკლედ დავასრულოთ დავასრულოთ ნუ ვიდეო ცოტა დიდი გამოვიდა მაგრამ არა უშავს ვიაქტივიროთ ვიაქტივიროთ როგორც წინა ვიდეოებზე და რა თქმა უნდა ხედავთ გამომყევით ინსტაგრამზე ასევე Facebook გვერდზე რათა გაიგოთ სიახლეები FIFA-ზე კალაბურზე და მოკლედ ნახოთ უკვე მერვე ნაწილში შემდეგი ჩელენჯი იქნება რა კარგად